მოგესალმებით, როგორც ხშირად გადავიღებთ let's play-ს, მაგრამ ეხლა ვაკეთებ virtual bridge, რასაც მინდა მაგარ რაღაც გავაკეთო. ეს არის 3-2-1 ტანკი X-ი, რა თქმა უნდა, შემომეგობრებო და ამის დანახვაზე რა ვიცი, მგონი ყველა გაგეჟდებით. ო. ასეც როგორ ყველა გაგეჟდებით მართლა. Hunter-ი გრომი თავარ და რა თქმა უნდა ყველაზე მაგრა გაგრძდება ერთ-ერთი პეირონება, რომელსაც ყველაზე მაგრა უნდა ტანკი X-ში თამაში და მეუბნოდა ტანკი X-ი ხო არ გაიხნა, ტანკი X-ის კოდი მომეცი და არ ვიცოდი მე. ეხა მაგას არ ვიტყვირითი თამაშობ. კოდი კოდის გაერში, მაგრამ თამაშობ, უთამაშობ. წერა არც გოლდი არ იყო, მაგრამ უბრალოდ წეტრელი გოლდის ადარიო ცოტა მილაკავს, იმიტომ რომ ტანკი X-ია და რაღაცა არა ტანკი ონლაინი. და ვისაც ტანკი X-ი გაქვთ, არი ფიქრობ იმაზე, რომ ტანკი X-ში გოლდბოქსის ნარესკა უნდა გადავიყო. ეს არის ძალიან რთული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტანკი X-ი არ ეწერება როგორც ტანკი ონლაინში, ისე მე ანუ გოლდი რა, ბევრად არ ეწერება გოლდი ის თვი და მეტი არ პოვნები დავიწყოთ თამაში. ვითამაშოთ. მაგ ეხა ერთის ნულს გიგებენ, რა თქმა უნდა. ძალიან ცუდია. დაან ცუდია. და ოპა, მე გავარტყოთ ეხა რა. დავაი. აა, გალაგაცოტა. არა უშავს. წავიდა. შედევა. ბახბუხ. მოკდა მოკვალი. ეს ეგ არის. შო. მარა ეს რაღაც არ მოწეს. აი ეს არ მოწეს, აი კრისტალები. კრისტალები არ მოწეს. მაგალდ კრისტალები. აი ესე ვთქვა. აი კარგი თამაში აღარ არის. კარგი თამაში არ არის იმ შემთხვევაში, იმიტომ რომ შენ გემატება კრისტალები არამედ თუ შენ აგროვებ. როგორ გემატება კრისტალები კაცს რო კლავ, ან რო კლავენ. არა, მაგ შემთხვევაში გაკალდება. გემატება არ გაკალდება. ნახოთ რომელი რამდენი წუთია? ნუ ჯერ 2 წუთია გასულ. წინააღმდეგ. ჯერ კიდე ამათი. აი ესე. დღეს მინდა ცოტა გაწელილი ვიდეო გამოვიდეს, ანუ რას ვამბობ? გამოვიდეს 10 წუთიანი ვიდეო. მე დაკნინა, ჯერ ეს დაკრაკულიც არა მაგ და რო დავკრაკო, ჯერ ეს ესე რას მიქაჩავს და უფრო რა მაგრა გამიქაჩავს მეტად თქვენი წოლეთ. მეტად მე დამაკრაკინოს ეს ბანდი კალამი. აი ავიღეთ ჩვენ და ნახე როგორ ამოვიდა ბოლები. აი მაგის ეფექტი მომწონს ყველაზე მაგრად, თორემ მეტი რაც გინდა ისკენი და ერთი გოლდის ეფექტი. და გოლდის ეფექტი მეტი თუ გოლდი. ვა, ირაკლი შემოვიდა ქართველი, რა თქმა უნდა, ჩვენ გზ დაუწეროთ, მოდი. და მე შევეკეთოთ Skype-ი თუ აქ და მე მაგასთან ერთად ახლა გადავიდე Facebook-ის კიდე. დაწერა? არ დაუწერია კიდე. WTF რაღაც დაწერა. მე ბუდიშს არ მოიხდი, იმიტომ რომ მიჭედავს. მაგ თუ არ მოხდი ბოდიში, იმიტომ რომ თქვენ ცეცით როგორი გადატენილია ხალხი თვითონ ტანკი X-ი. თქვენ თვითონაც ხდებით. აი თემურ გვარაძეც კი ამბობდა, რომ რავი, აი ჩაულებულად რომ შენი რო უკაჩავს, ანუ ცოტათი მეც არ მიკაჩავს ტანკი X-იო, ანუ არ მიჭედი, ცოტათი მეც მიჭედავს ტანკი X-იო, ნუ ეხა ჩემი აირათა რა, მაგრამ უჭედავს ცოტათი, მაინც. ნახე როგორ დახტუნოს იმის იმაზე. და რა თქმა უნდა, მე გრომი მაქ დაპარაკაჭკებული M1-ზე უკვე გაუშვი, M1-ი მაქ უკვე, აი ეს წინ ისინი რო უკაცრავოთ, რაღაც ყვირის მაგაც გაუშვი. ჩემი კაი რა. ყვირიან და ბღავიან. ჩამოხტიება მამონტი მანდროდ გეხარ შტერო ბავშვი. ნუ არ ჩამოხტება იქ ხო ვიცი.
მოდი თუ რა ვქნათ, იცი ვიდეოში გოლს არ ელოდოთ. და თუ მაინც დაეწერა გოლდი, დავწერ წუთს, ან რომელ წუთს ჩამოვარ და დუბ გოლდი. დავწერ. წერა მქონდა სულაწეური გრაფიკაზე და what the fuck. აი what the fuck. ერთ წამი ნახო რომელ წუთი, 5 წუთია. 4 წუთი. ხოა ეს იზი და მოვაშორო თუ უკან მიდგას. ნუ უკან მამონ კიდგას ამას რას მოვაშორე ბიჭო. დელივერედ. ოპა, ოპა, დედეიანი. ეს მეც გავუხოთ ერთ თავისნებაზე. ან რატომ უნდა გავუხოთ თავისნებაზე? არა, არა, ლაგი, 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 ლაგი და ფლაგი, ფლაგი დააბრუნე დროზე. დროზე. ნუბი ხარ რა. ანუ ნახე რა კრიტიკალი გამარწყა იმანში. უფრთხილეთ ამს მოყევს კრიტიკას თუ გაგარწყავენსიო, ცეცხლი წაკიდებული გახდეთ ამ ცოტათი გეკლებათ, გაკლდებათ ისა. ცოცხლი მგონი, აი აი კრიტიკალი გამარწყა და მე მაკლდება ცოტა სიცოცხლე. სულ ცოტა მაინც მაკლდება, მაგრამ აი კიდე კრიტიკალი ძმო. აი ეს კრიტიკალები არ მომწონს რა. იკა კოკი მინა. ჯოზე დაწერდა, რატო არ მიწენ? ეს საბანოლიც არის კიდე ვიღაც შემოსული. კილინგ შუბლი. აი ესე მაშინ. მადლობა. დროპედო, აი მე მეთქი გოლდი ჩამოვარდა და ნახო. კარგით მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი პირველი ლუპ. შეიძლება ცოტა ცუდი Let's Play გამომივიდა, იმიტომ რომ ცოტა ლაგავს და მაგიტო ვერ მოკალი კაცები. მაგრამ არა უშოს ხომ ნახეთ, ჩემ ანუ თავიდან დავიწყე და გონი რავი, გონი გადაიერევით, იმიტომ რომ ახალი დაწყებული მაქვს მეც YouTube-ი და ანუ ახალი დაწყებულს ეგრევე ანუ შეიძლება გაგიკვირდეთ რომ ახალდაწყებულს ეგრევე ტანკი X მიუვაფეთე ჩემი YouTube-ს, მაგრამ არ ვიცი რა, შეიძლება დღეს დავდო. და იმას ვეუბნები. იმას ვეუბნები ერთ პიროვნებას, რომ უკაცრავად რომ ნახოს რა ჩემი აი ტანკი X-ის ვიდეო. და მე ნახოთ ვინ არის დებილი და ვინ არის. ხო, და ერთ წუთ ეს ანუ რიცი თამაშობ ხა, ეს არის საიდუმლო ტანკი, ისე всё. Да, მეტი არაფერი, კარგად ჯანდაგა.